გამარჯობა თქალბატონო ქეთევან, დიდი მადლობა თქვენი დროისთვის და დღეს ვისაუბრებთ გაიანე ხაჩატურიანზე და მინდა ალბათ ჯობია ესე დავიწყოთ ქალბატონ ქეთევან, საიდან იცნობთ თქვენ გაიანეს? ვიცი რომ გაკავშირებთ დიდი ხნის ურთიერთობა გაკავშირებთ. მე მგონი ჯობია აქედან დავიწყოთ და მე შემდგომში ჩავთავ პრეზენტაციას მის ნამუშევრებს და უფრო დეტალურად ვისაუბრებთ. Gayane Khachaturian, 30 წელზე მეტ ხანს მეგობრობდი. ეს ის პერიოდი იყო, როდესაც გამიტაცა ფერწერამ, განსაკუთრებით თანამედროვე ხელოვნებამ, რადგან მე ამ დროს მუშაობდი აღმოსავლეთ ინსტიტუტში თურქოლოგიის განყოფილებაში. Да, ჩემი თემა იყო ადამიანის პრობლემა შუა საუკუნეებში. Да, აი ამ საკითხებზე მუშაობა მიმიყვანა ხელოვნებასთან, აი როგორ არის ხელოვნებაში ადამიანი, როგორ არის წარმოჩენილი, როგორ არის ასახული და როგორი ადამიანი აინტერესებდა შუა საუკუნეებში მხატვრებს, აი რა რისი თქმა უნდათ, რისი გადმოცემა უნდათ. Ну, ხადე ახლა ისეთი ეპოქა იყო, ისეთი პერიოდი იყო, საბჭოთა პერიოდი, რომ შუა საუკუნეებიდან შეუძლებელია არ გადმოსულიყავი დღევანდელობაში და არ დაგენახა რა ხდება თანამედროვე მხატვრობაში. როგორ არის აი ადამიანი რას თანამედროვე ეპოქაში რა არის ადამიანი მხატვრისთვის, მწერლისთვის, როგორი ადამიანია საინტერესო, როგორ წარმოაჩენენ ისინი თავიანთ შემოქმედებაში ადამიანს და ასე შემდეგ. Маграм ара мара марто ეს ხადია. ჩემი მეგობარი იყო აღმოსავლეთ ცნობის ინსტიტუტის ბიბლიოთეკის გამგე გახდა თამარა ფრატკინა. ამჟამად ის გერმანიაში ცხოვრობს. უაღრესად განათლებული პიროვნება. Да, агрессия ჩვენთან ინსტიტუტში იყო, მაგრამ ну ძალიან ცოტა ხანს მოვესწარი მე. Александре Цибулевски, ასეთი პოეტი იყო, რომელმაც ძალიან საინტერესო წიგნი დაწერა ვაჟა ფშაველას შემოქმედებაზე. უაღრესად განათლებული პიროვნება იყო და ერთი სიტყვით ეს იყო თბილისის ებრაული საზოგადოება, თბილისის ებრაული თემი, ინტელექტუალები, რომლებიც ძალიან ჭიდრო რომელსაც ძალიან მჭიდრო ურთიერთობა ჰქონდა შემოქმედებით, თბილისის შემოქმედებით ელიტასთან. მოგეხსენებათ, მათ ძალიან აინტერესებდათ და ბევრს კითხულობდნენ და იგებდნენ იმ შესახებ, თუ რა ხდება თანამედროვე მხატვრობაში, თანამედროვე მწერლობაში. კავშირები ჰქონდათ მაშინდელ ლენინგრადთან, მოსკოვთან, ბალტიისპირეთის ქვეყნებთან, ესეთი ინტელექტუალური კავშირები და ინტელექტუალურ მეგობრებთან და ეს კავშირები შემოიფარგლებოდა არა მარტო ურთიერთობით, მაშინ ეს კონტაქტები საკმაოდ ჭირდა, ერთადერთი ტელეფონი იყო და თუ ჩახვიდოდი და ნახავდი მეგობარს. მოცხადია კომპიუტერი მაშინ არ იყო. და აი ეს ურთიერთობა, ეს მეგობრობა, არა მარტო ურთიერთობა, ეს იყო გაცვლა აგრძალული ლიტერატურის, იდეების, შეხედულებების, ყველაფერი იმის, რაც იმ პერიოდში ასე თავისუფლად არ შეიძლებოდა ამაზე ლაპარაკი, დისიდენტური ლიტერატურა, თვითონ დისიდენტებზე არ შეიძლებოდა ასე თავისუფლად ლაპარაკი და იყო რაღაცა თემები, აი გაერთიანებები, სადაც ხდებოდა ამ იდეების აკუმულირება და იდეების ერთმანეთში გაცვლა.
Სწორედ აი ამ ტალღაზე ისინი ძალიან კარგად იცნობდნენ გაიანე ხაჩატურიანს, რომელიც ქალაქში ასე ცნობილი, თბილისში ასე ცნობილი არ იყო, იცით? აი ესეთი ჯგუფები, აი ეს რაზეც მოგახსენეთ, იმათვის თუ იყო მხოლოდ ცნობილი გაიანე ხაჩატურიანის სახელი და მისი შემოქმედება. Да, ერთხელ მოსკოვში მივლინების დროს ტომა მითხრა, რომ აი არის ასეთი ძალიან საინტერესო მხატვარი გაიანე ხაჩატურიანი და მე მიკვირს, რომ შენ არიცნობ და აუცილებლად უნდა გაგაცნო, მითხრა. მე ძალიან დაინტერესდი და საკვირველია 20 დღიანი მივლინება იყო და როგორც კი ჩამოვედით იქიდან მაშინვე წამიყვანა გაიანესთან და გავიცანე. დია. გავიცანე თუ რაღაცა წარუშლელი შთაბეჭდილება მოახდინა ჩემზე მისმა ნამუშევრებმა და თვითონ პიროვნებამ. ეს საოცარი იყო, იცით, ეს გაიანეს პიროვნება და თვითონ გაიანეს აი ეს ნამუშევრები როგორ ერწყმოდა ერთმანეთს. ახლა მინდა გითხრათ, აი აქედან დაიწყო ჩვენი მეგობრობა და მთხოვე რომ თუ შეიძლება რომ ხვალაც გამოვიარო, იმიტომ რომ რაღაცა მაინც დაუკმაყოფილებელობის გრძნობა დამრჩა. ისე ვერ ვისაუბრეთ, როგორც ვთქვათ, ესე საკმაოდ დრო არ იყო იმისთვის, რომ დავსტარიყავით და გვესაუბრა სხვადასხვა საკითხებზე. და აი მეორე დღეს რომ მივედი უკვე ტომას გარეშე, ტომა ფრატკინას გარეშე, ჩვენ უკვე დავსხედით და აღმოჩნდა, რომ ძალიან ჩვენი აიდეები გადაიკვეთა. მან ძალიან ბევრი რაღაც საინტერესო მიამბოჭები მხრივ მეც და ერთი სიტყვით მას გაუჩნდა სურვილი, რომ ხშირად შევხვედროდით ერთმანეთს, რამდენადაც კი ამის საშუალებას მოგცემდა მე და მას დრო. აი ეს ქონდა გაიანეს შემოქმედება საოცარი მიზიდულობის ძალა. ეს ვისაცურადაც ჩანს, ანუ რაც მინახავს, სამხრეთ დევლი ნამუშევარი, როგორც მოგეხსენება თბილისში, ნუ დღესდღეობით რთულია ნახო, მაგრამ ძალიან განსხვავებული, ძალიან მიმზიდველი, ძალიან ისეთია, ენიგმატიკური, ესე რომ ვთქვა, რაღაცა საიდუმლოებით სავსე და რაც წავიკითხე გაიანეზე, ეს მასალა, ანუ აი არაჩვეულებრივი ადამიანი იყო, როგორ არაჩვეულებრივად წერდა, აზროვნებდა, ძალიან განსხვავებული ხედვა ჰქონდა ზოგადად სამყაროსადმი. აი თუნდაც სახელწოდებებს რო უყურებ მისი ნამუშევრების, თქვენ რაც გადმომიგზავნეთ, როგორი არა სხვა რეალობაში ცხოვრობდა ეს ადამიანი, სხვანაირად ხედავდა და საბედნიეროდ რაღაცნაირად გაცდა კომუნისტურ რეალობას, ხო, რამდენად აი რაღაც თავის სამყაროში თავისთვის. დიახ, აი მაგაზე მოგახსენებთ. გაიანეს ძალიან ბევრი მეგობარი ყავდა მთელი კავშირის მასშტაბით. დიახ. უამრავი ხალხი მოდიოდა მასთან, მაგრამ ვიდრე ამ თემას გავშლიდე, მინდა გითხრათ, რომ 1972 წელს ერევანში გაიხსნა თანამედროვე ხელოვნების მუზეუმი. ეს იყო ერთადერთი მუზეუმი იმ დროს მთელი საბჭოთა კავშირის მასშტაბით. სხვაგან არც ერთ ქალაქში თანამედროვე ხელოვნების მუზეუმი არ იყო. და ამ მუზეუმის გახსნის ინიციატორი გახლდა ჰენრიხ იგიციანი. ნუ აქ იყო მინას ავიციციანი, აკოპაკოპიანი და ასეთი სოლიდური თანამედროვე მხატვრები სომხეთისა და აი ჰენრიხ იგიციანმა გაიანეს რამდენიმე ნამუშევარი დაკიდა ხელოვნების მუზეუმში, თანამედროვე ხელოვნების მუზეუმში. ნუ რა როგორი გაიცნო გაიანე და ეს ცალკე ისტორიაა, მაგრამ ჩვენთვის ახლა რა არის მნიშვნელოვანი, რომ ეს მუზეუმი 72 წელს გახსნილი მუზეუმი მოგეხსენებათ რა ეპოქაა და რა დროა.
Ethical Ragatsa Sulis Motkamis Sashale, Arame, Aramart, or so make him hat revistus. Poetis, Diamantelis, Abjoetis, Substa Republic Abis, Shemuk Medebiti Elitis. Unda Erevan Ikta, Mizidulobis Centra, Tetita Madamianebis. Rusi, Ebraeli, Somechi, Baltic Spireli, Kazakhi, Uzbeki, Vinagar Chadioda, Erevan Shiro, Enahad, Esautreba, Sautreba, Romelits, Matus Akzauli, Otavis Respublikashi. The after Rodis at Chadioden, the Dahulobden, Kidalian Kargim Hatrebia Minas, it's Akop Akopianis, the Nachen Behadros, Zagartment, Magra, Gayane is a Stabet Telebas, Achtenda, Roma is a Garin de Bully, Rochehido de Tumzomshi, I said, did it Iloebi, or it's Gabo Penili. Lurj ponzes, lurjat rebada. Ponz. I am lurj ponze debda, as the mjer, zalian, the titeli, viteli, vane perebi, magram. Is it harmonious? Kmida, I quince armoid in the tam contrast uli perebitro. Rahat Sautreba, or Mary Sahebi, it's it Sahebi, I is Rahatza, Nirvana Shits Asuli Sahebi, it goes, it's it. The Gautsebuli, Gautsebuler Chebuda, Halhida, Pirveli, Rasat Kitulub, then Shego Quadret Amadamias, Am Hatwars. Yep, then Erevanshi Satchorobda. Bolus Irkoda Rom, Erevanshik Erzhorops, as Hatar, Tbilisi Danaris, Tbilisilia, that Tbilisit Horops da. I showed Lebelia, Rom Ik Chastuli, Tbilisi Archamusuliko. The Gayanestan Armistuliko, they are the Tris Aratis Tutmet Uchamudioda, Erevani Tbilis Mat Arabelli. Da I say Chamuk about the Namat Arabels da. Pirdabir, Modioten Gayanes that Ahlos Horob that Pilis Sadgurta. Inix is Sadgurta, Bakos Kuchazet Horob. Bakos Kuchazet, yeah. What's the Murkes Olagaso Talbat Ho? What's the Murkes Polis? Hey, Mrs. Ahli Ramskolis Gagzelebas. Kalvatan Ketevan, Minda Kitrot, when head out the club presentations, Gash Lil Segram, Suratit, Gayane Surat, Anu Memindam, Albert Mines Jobia, Ravatsota chronologurat Mustiot, Anu Ram Ravitsit, Titan Gayanes Ojahishesa, Panu is Taiba, that has Fras or Musta or Zels, Tvilishi, the Rogor Twit, Tvilisi, Anu, I saw the color kit, Tvilisi Dabuli, Sitromels. Arachole privat, Amazar, Arachole privat, Constatiashi, Anwes Oricala Kizalian did roles Tamash of the Miss Horebashta, Mishemukmedebashta. Mepitrok Argero, Esitawitz, what Katpiliseta, Agulis, Romelit Nahichovanchim, Debare of Samomenchim, Magram no Mistris, a city, Rotka Dagargulis, Samot Hesawit, Horavat, Miss Horebashes Hazi. As a Kaukovlat, Miss Diot, Miss Horebas, die. Tushagis letter Amur Kalaksemit, Mishamok Medebash, Miss Horebash, accidental. Hachaturian Shoblebi, Radical Rad Ganshov, the Botan Ertmanetis Gan. Aramart of Hasiatis to Sebebit, the Uberless Olis of Hasiatis to Sebeb, Tratpound, Aramet, Socialuri, Gomareobit, that sends it. Gayane's mama, Khachaturiani, iqo zalyan ubralo ojakhidan. Xolo deda iqo shegi mecenatebis zalyan didari shezlebuli ojakhidan, romelits somkhetis elitat itleboda. Ეს დასავლეთ სომხეთზე ლაპარაკი და მათ ძალიან ბევრი დიდი საქმე აქვთ გაკეთებული და იმ წრიდან წამოვიდა
ბევრი მათემატიკოსი, მუსიკოსი, მომღერალი, შემოქმედებითი ადამიანები იყვნენ, იცით ესენი. და აგულისი, აი აგულისში ცხოვრობდნენ. და აგულისში ცხოვრობდნენ, ანუ ეს ცხოვრობდნენ 1919 წლამდე, ხო ალბათ? 1919 წლამდე, დიახ. აგულისში ცხოვრობდნენ და სწორედ აი იმ არ ვიცი ხოლმე გენოციდი უწოდოთ თუ არა ამას, ყოველ შემთხვევაში დღეს გენოციდად აღიარა ბევრმა, როდესაც თურქებმა გამოდევნეს იქიდან სომხები. Turkish territory I was. Gayane qveboda rom amas chem tsikshi datqvlebit aqts aris aqtserili tsadia da nu rogorc daibeshteba albat da. Todis unda daibeshto Khabatono Ketevan. Diak ai 2022 cels maisshi 9 mais Gayanes utsruldeba 80 tseli. Da me minda ro ai am პერიოდისთვის ეს იგი იყოს და კატალოგსაც ვამზადებ, აი რაც გამოგიგზავნით რაღაცა ნაწილი იქიდან არის. მაგრამ აი უსახსრობის გამო ჯერ საქმე ბოლომდე, კატალოგის საქმე ბოლომდე ვერ მივიყვანეს სამწუხაროდ, ჩვენთან ყველაფერი პრობლემაა. მესმის ქალბატონო ქეთევან, მაგრამ როგორი არის ჩაოლებრივია მართლაც, რომ ამზადებთ ამ წიგნს და ვიცი რომ წლები მუშაობთ მასზე და ძალიან დიდი სიამოვნებით წავიკითხავ, როცა იქნება და აუცილებლად გამაგები. დიდი მადლობა. ეს საქმეს აგებ. და Gayane ყვებოდა რომ გაუფრთხილებიათ, იცით ოჯახი, რომ ხა იმდენად კარგი ურთიერთობა ჰქონდათ ადგილობრივებთან და იქნებოდათ კარგი სახელი ჰქონდა ამ ოჯახს, რომ ვიღაცა ერთგული ადამიანი შეუძლებელია მართლაც არ ყოფილიყო და არ გაეფრთხილებინა, რომ აი რამ მდგომარეობა ადა თავს უშველეთ და ესე იგი აგულის დიახ და რომ მოსულანეს თურქები მოუთხოვიათ განზეულობა ცხადია და ესე იგი იატაკის ქვეშ იატაკი აუყრიათ და ესე იგი იატაკის ქვეშ ოთახში ესე იგი იმდენი ბრილიანტი და ოქრო იყო რომ ეს თურქი დამხობილა და ოი ალახ უძახია სულ ესე იგი გაოცებულს აი ეს დიმდრები იყვნენ და მაგრამ აი ამ ქონების წყალობით მათ თავი დააღწიეს სისხლის ღრას და ოჯახი წამოვიდა. წამოვიდნენ, მოგეხსენებათ, ისინი წამოვიდნენ თბილისში. Ну, ახლა იმასაც ამბობენ, თითქოს სომხებმა გზა გადაუკეტეს და არ შეუშვეს იქ და, მაგრამ ეს ჩვენი ეს არ არის. ახლა ამის დრო არ არის მაგაზე მსჯელობის. შემოვიდნენ თბილისში. თბილისში არა უკაცრავად შემოვიდნენ, წავიდნენ ერევანში და დასახლდნენ იქ, ნაწილი წამოვიდა საქართველოსში და ნაწილი წავიდა სომხეთში და აი იქ დასახლდნენ და არაჩვეულებრივი ბინა ჰქონდათ ერევანში და ეს როგორ იყო ირანში Gayanes papas ქონდა ტექსტილის ფაბრიკა. არაერთი ფაბრიკა. ეს წარმე იყო. და ეს შვილები ერევანში თვითონ დადიოდა სულ ირანსა და სომხეთს შორის და აი იქ ერევანში ცხოვრობდა Gayanes მამაც. ძალიან უბრალო ოჯახიდან. ძალიან კარგი სმენა ჰქონდა Gayanes მამას. ძალიან უყვარდა მუსიკა და 12 წლის ბიჭმა ითხოვა მშობლებისგან, რომ თარი მიყიდეთ. თარი, თარზე დაკრაუნდოდა და სიმღერა. და მშობლებმა არ უყიდეს თარი და გაიქცა. გაიქცა ოჯახიდან და აზერბაიჯანში აფარა თავი და იქ ვიღაცას ემსახურებოდა ვიღაც მდიდარ ოჯახში
და მოკეთ კარგა ხანს იქ იყო და მე დაბრუნდა იქიდან. აი საოცარია ახლა რატო დაბრუნდა. დაბრუნდა იქიდან და ახალი დაბრუნებული იყო თუმცა სწორედ რომ ახლა ეს ახალგაზრდები ქუჩაში იყვნენ რაღაცას აპარაკობდნენ და ეს და ვიღაცა მოუტანა წერილი და აი იმ სახლში 4 სართულიანი სახლი ქონიათ ამ წერილსო იქო ხოვერ შეიტანდიო. Ну არ ვიცი რა წერილი იყო. ამას უთხრა, გაიანეს მამას უთხრა. კონკრეტულად. დიახ და კი მომეციო მივიტანო. Да, რომ დააკაკუნა, გამოვიდა 16 წლის მშვენიერი გოგონა. აჰა. წარმოიდგინე ხა, კარგი ჩაცმული, მოვლილი, ლამაზი რა. ეს ბიჭი გაშეშდა, რომ დაინახა, ეცით ეს გოგონა და გადასცა წერილი და ნუ ეს დღე იყო და ეს და არ მოეშვა. Ну, ახლა ბავშვი იყო და მოკლედ მოიტაცა. მოიტაცა, მაგრამ როგორც ჩანს ბედნიერი, ანუ ასე რომ ვთქვა, ბედნიერი ოჯახი იყო, ხო, როგორც ყოველ შემთხვევაში რაც წამიკითხა. დიახ, და როდესაც გაიანეს დედა მიიყვანა თავის ოჯახში, წარმოიდგინეთ ახლა ესე ფუფუნებაში გაზრდილი გოგო და ეზოში რო შეიყვანა, ხედავს რომ ეზოში გველები დასრიალებენ. და გული წაუვიდა, ცუდად გახდა და დაეცა. თურმე ამ ლეონის ძმა ცოტა ფსიქიურად იყო დაავადებული და ამრავლებდა გველებს. და ეტყობა შხამს ყიდიდა და ნუ ესეთი იქ რა გააჩერებდათ და ამ ლეონის ერთ-ერთი ძმა თბილისში იყო უკვე წამოსული დასახლებული და ამათაც გადაწყვეტეს რომ თბილისში წამოსულიყვნენ, მოშორებოდნენ იქაურობას და წამოსულიყვნენ და ჩამოვიდნენ თბილისში, მივიდა ძმასთან და ძმამ და ძალმა არ მიიღო. აჰა. ეზოში ჰქონდათ ერთი რაღაცა ფარდული და უკვე ფეხზე მეტი იყო საწოდავი ქალი და აი იმ ფარის ფარდული მისცეს და იქ ცხოვრობდა, იქ გააჩინა პირველი შვილი. აჰა. ბიჭი. მაგრამ ეს გაიანეს მამა ძალიან ნიჭიერი ადამიანი აღმოჩნდა. ხელიდან ყველაფერი გამოსდიოდა და ეს ის პერიოდია, როდესაც გერმანელები აქტიურობენ ძალიან საქართველოში და აი მთელი ეს პლეხანოვის რო ვიწოდებდით ჩვენ ეგეთ გამოყოლებაზე კიდე მუშტაიტი და ეს მთელი ეს უბანი მაგათი აშენებულია და აი ეს ბაქოს ქუჩაზეც თუ გაგივლიათ და თუ გახსოვთ აი ეს იცით ისეთი ქუჩა რო გერმანიის რომელიღაცა ქალაქის ქუჩას მოგვიგებს. უცხოელებიც რო ჩამოდიოდნენ გაიანესთან, ხო? ოღონდ ეს მიუნხენია, ეს ბერლინია, რაღაცა ასეთ ჰქონდათ რეაქცია ჰქონდათ ამ ქუჩას. ძალიან ევროპული უბანია, დიახ. ხო, საოცარია. და ამ თელამ უბანში გაიანეს მამამ გაიყვანა ელექტრობა. აჰა. მაშინ ხალი დაწყებული იყო ეს და სინათლე გაიყვანა ყველგან და მადერი იყო ეს მეწარმე რომელიც აი ამ უბანს აშენებდა და მისცა ერთი ოთახი. აჰა. გაიანეს მამას მისცა ერთი ოთახი. აი მოკლედ გაუცვალა რა ამან სინათლე გაიყვანა და სამაგერთ ამან ერთი ოთახი მისცა და აი ეს და იქიდან დასახლდნენ და ცოტა გაფართოვდნენ მერე და აი ასე იყო მათი ასე დაიწყო მათი ცხოვრება. მერე გამოხდა ხანი და ჩამოვიდა განეს ბებია და ჩამოუტანია ბოხჩით ბრილიანტები და უთქვა შვილთან ჩამოვიდა სანახავად და უკვე ბავშვი ყავდა ბიჭი ყავდა და უთქვა რომ
ვიღაცაზე მოკლედ ვიღაცა მდიდარი კაცი ყოფილა, რომელიც თანახმაა, რომ შეგირთო სულად, შენ თუ წამოხვალ და გაშორდები ქმარსო. Ამან დედამთხრა, რომ არავითარ შემთხვევაში მე ვერ გავშორდები და აი ეს ბოხჩა დაუტოვა და შენი ბედია ეტყობა, შენი გადასაწყვეტია და წავიდა საცოდავი ქალი და დარჩა აი ეს გაიანეს დედა ამ ოჯახში და სამწუხაროდ გაიანეს მამა იყო ძალიან ისეთი აზარტული ტიპი იყო, ქალები უყვარდა ძალიან და როგორც გაიანე ამბობდა, გულდაწყვეტილი მთელი ეს ქონება მან დაანიავა. საკმაოდ სოლიდური ქონება. დაძაბული იყო მშობლებს შორის ურთიერთობა ძალიან, იმიტომ რომ ორი განსხვავებული პიროვნება, ეს ორი მუხტი დადებით და ვარყოფით რაღაცა ვერ მოკლედ მარია მე მეუბნება მოკლედ მაგრამ მესმის კალბატონი კეთევან როცა უბრუნდა თქვენ გაიანეს თქვა შემოგვიდებით ცხოვრებას, ანუ ჩვენ მე როგორც წავიკითხე, მან გაიარა სამხატვრო სკოლაში ისწავლა 3 წელი მხოლოდ, ხო? თოიძის სკოლაში, თოიძის სახელობის სკოლაში. ეხლა როგორ დაიწყო, თქვენ წაიკითხავთ ამას, ყველა ამას წელს, რომ 12 წლის ასაკში, 12 წელს რომ შესრულდა დაბადების დღე ქონდა და მას პუშკინის ზღაპრები მოუტანა ყველა, მეტყობა იმ დროს გამოვიდა მაღაზიებში და იმდენად მოიხიბლა გაიანე ამ ილუსტრაციებით, რომ ესე იგი სტუმრები რო წავიდნენ, დაჯდა და მთელი დღე ეს ადგომა არ უნდა და სკამიდან ხატავდა, იხატავდა ამ ესკიზებს რვეულში. და საოცრად ამსგავსებდა ამ ესკიზებს და აი აქედან გაუჩნდა სურვილი რომ ეხატა. სხვათაშორის ის ჩავიდოდა, იქვე იყო მტკვარი, მაშინ არ იყო ეს ჯებირებში მოქცეული, ჩადიოდა და იქ თიხა ამოქონდა იქიდან, მტკვრის სანაპიროდან. თიხა ამოქონდა და აკეთებდა თიხის ფიგურებს. რაღაც საოცარი ეს ნაწილი ანუ მისთვის ის იყო. ანუ მოგვიანებით აკეთებდა, ესე ვაგრძელებდა თქვა ძერწვას თუ უბრალოდ ეს ძირითადად ხატვაში. უცნებობდა სხვათაშორის, სულ უცნებობდა, რა როდის მექნება დრო, რომ მე აი გამოვაქანდაკო. სურვილი ყოველთვის ჰქონდა, მაგრამ მას ამის დრო არასოდეს არ ჰქონდა, იმიტომ რომ დედამისი იყო ჩავარდნილი თავადმყოფი და უფრო მეტ დროს გაიანე დედასთან ატარებდა ვიდრე თავის სამუშაო ოთახში. მას მოვლა ჭირდებოდა, მომსახურება ჭირდებოდა, საშუალება მაშინ არ ქონდა რომ მომსახურე აეყვანა. ეს კიდევ ცალკე ისტორია ამის მომსახურებმა რა დამართეს და როგორ ექცეოდნენ და ერთი სიტყვით ეს იყო გაიანესთვის ტრაგედია. რატომ მოხდა ისე რომ გაიანეს უნდა მიეხედა დედამისისთვის? გაიანესა და მის ძმა შორის იყო 21 წელი სხვაობა ასაკში. გაიანე ომი რო დაიწყო, გაიანეს ძმა ომში წაიყვანეს. მამა რეზერვში იყო ნავთლში და მოდიოდა ხოლმე ოჯახში. ძმა ომში, მამა რეზერვში, მოდიოდა ოჯახში და 42 წელს დაორსულდა გაიანეს დედა და გაზაფხული, ხო, მოკლედ შემოდგომა იყო ალბათ, რომ გამოვიდა თავისი სახლიდან და მიდის რომ მოიშოროს ბავშვი. იმიტომ რომ ქმარი იქ, შვილი იქ და რა დროს ბავშვია და ამ ომი დგა და ერთი სიტყვით გადაწყვიტა რომ განთავისუფდეს და მეზობელი
ზურაბიშვილებიც ხოვრობდნენ იქ და იხედება მეზობელი რომელთა ქალი რომელთანაც მეგობრობდა და სად მიდიხარო კითხა სადო და ესეთი და რას ამბობო კაცო ერთი შვილი ყავს და ისიც ომშია ქმარიც ალბათ წაიყვანენ რეზერვშია და კი მაგრამ რას ფიქრობ რაბე რომ მოხდეს სულ მარტო რჩებიო გადააფიქრებინა ესე იგი ზურაბიშვილებს უნდა ვუმადლოდეთ რომ გაიანე დაიბადა და ასეთი ხატვარი ყავდა ხო ეს რას მოგყვება დიახ აი ასე მოხდა და და გაიანე საწყალი დედამის მისთვის გაუჩენია ამიტომ რომ მთელი თავი ბოლომდე მიხედა ყველაფერი ბოლომდე შეალია დედამის. ეხლა სამხატრო სასწავლებელია ძალიან საინტერესო. გუგული ქურდიანი იყო ასეთი. ცნობილი არქიტექტორები არიან ქურდიანები თქვენ გეცოდინებათ. აი მამაცი ბიძაშვილი იყო ძალიან კარგი პედაგოგი. თვითონ ხატვარი არისო ესეთი. მაგრამ არაჩვეულებრივი პედაგოგი გამოდა, იცით და გაიანე იგონებდა რომ ესე იგი პირველ დღეებშიო ცარიელ ფურცელს ვაბარებდიო და ხუთიანს მიწერდაო სულო. მაგრამ ისეთი მიდგომა აღმოაჩნდა ეთერ ქურდიანს რომ ეს ბავშვი გაიხსნა, იცით? გაიხსნა და დაიწყო და დაიწყო ხატვა. და ქურდიანმა მიაქცია ყურადღება ერთი სიტყვით აღმოაჩინა მისი ნიჭი და ძალიან შეუწყო ხელი ამ ნიჭის განვითარებას. ეხლა მოგეხსენებათ თქვენ რომ ამ სასწავლებლებში სამხატვრო აკადემია იქნებოდა ეს თუ სამხატვრო სასწავლებლები აკადემიურ ხატვაზე საფეხურებით დიახ. დიახ, აუსტატებდნენ ბავშვებს და ახლა რაღაცა თავისუფლებას ნაკლებად აძლევდნენ. ნატურალს დაუსვავდნენ ის უნდა ეხა დაეხატა. თან ისეთ ფერ კლასიკური ფერები ხო არ შეიძლებოდა იქიდან გადახვევა და უნდა აუცილებლად ეს ფერთა გამა უნდა ყოფილიყო ის ჩამოყალიბებული როგორც სოციალიზმს შეეფერებოდა და არავითარი რაღაცა ეს გადახრები იმპრესიონიზმისკენ პოსტიმპრესიონიზმისკენ და ასე შემდეგ ავანგარდი და ეს საერთოდ დასავლეთიდან მოდიოდა და რაც მოდიოდა დასავლეთიდან რა თქმა უნდა ფაქტობრივად ყოველ სამწუხაროდ და საოცარი იყო ის რომ არსებობდნენ ადამიანები თბილისში მხატვრები და პედაგოგები რომლებიც რაღაცნაირად ჰქონდათ უნარი რომ აი ამისთვის გვერდი აევლოთ და თუ კი ახალგაზრდა ნიჭიერი იყო მიეცათ საშუალება რომ გაეკეთებინა ის რაც სურდა და როგორც სურდა აი ეს ახალგაზრდობის ნახატებია დიახ ეს კი ბატონო, თქვენი კომენტარი მაინტერესებს. გოგენის გავლენა ჰქონდა, გაიანეს ვან გოგის გავლენა ჰქონდა, პუანტილისტების გავლენაც ჰქონდა. ესე იგი, ეძიებაში იყო, იცით? ძიებაში იყო და ხან ერთი საკეთებდა, ასლებს საკეთებდა ერთი მხატვრის ხან მეორე მხატვრის და ასე შემდეგ და პარალელურად დადიოდა ხელოვნების მუზეუმში. კი, ეს წავიკითხე, რომ ყოველ დღე დადიოდა და აკეთებდა ჩანახატებს, ჩანაწერებს და იყო მისი სწავლის პერიოდი, რომელიც პრინციპში მთელი ცხოვრება ამას აკეთებდა, რამდენთაც წავიკითხე ყოველ შემთხვევაში. ასაზრდოა ესე რომ ვთქვა. ფრესკები რას გარეჯის ფრესკები მასში შემოქმედებით ისეთი ინსპირაციას იწევდა და ამას ყველაფერს იხატავდა და შემდეგ ცხადია ეს რჩებოდა მის ილექებოდა მასში და იყენებდა შემდეგ თავის შემოქმედებაში დიახ და აი ერთხელ ჯიფსონ ხუნდაძე
ეთერი არ ყოფილა, ავად გახდა თუ რაღაც, მოკლედ ვერ მივიდა და გაკვეთილზე შეუშვეს ჯიფსონ ხუნდაძე და აი ჯიფსონ ხუნდაძემ გაუწდა, როდესაც გაიანეს ნამუშევრები ნახა. და აი რა იყო, იცით, აი დადებდნენ თქვა ქოთანს, ქოთანი რაფერია, ყავისფერი ანუ. Да, Гаян ყავდა წითელ ქოთანს. Угу. Ის არ იყო წითელი. Гаяне ხატავდა წითელს. То აი ეს იყო მის დამოკიდებულება იყო ეს. ასე ჯიუტათ და ახთოვანებული იყო ჯიფსონი და უთხრა რომ შენ ეს რო არ დაკარგო, აი შენი თვითყოფადობა. არავითარ შემთხვევაში არ უნდა ჩააბარო აკადემიაში. Ხოლე შეიძლება საერთოდ ეს ყველაფერი ისე გაქრეს, რომ შენგან ხატვარი აღარ დარჩებაო. Ну, მაგალითად, ასეთ რაღაცას არ ურჩევდი ხატვარს, მაგრამ ნუ ეს ну, машин ალბათ ცოტა თან სხვა დროც იყო და ეს ამას ხედავდნენ. ეხლა გაიანეზე ძალიან დიდი გავლენა მოახდინა ელენე ახლედიანი. დიახ, ახ ამაზე წავეკითხე, რომ ხელიც ძალიან შეუწყო და ეს პერიოდულად მომიჰქონდა ელენეს თავის ნამუშევრები და მუშაობდა და არ ყავდა უკვე დაამთავრა ეს თოიძის სასწავლებელი და ხემძღვანელი არ ყავდა, ვინას გურუ, რომელიც მას არ მართავდა, იცით, დამოუკიდებლად მუშაობდა, მთლიანად თავის თავზე იყო დამოკიდებული, ხო? და მიქონდა გააცნეს სალკე ისტორია კიდევ ელენე ახლედიანი და მისთვის ზეიმი იყო ის დღე, როდესაც უნდა მისულიყო ელენესთან, შეაგროვებდა ამ თავის ნამუშევრებს, ამოიღლიავებდა და გარბოდა ელენე ახლედიანთან. ელენე ასე გააკეთებდა ექსპოზიციას, დააწყობდა ამ ნამუშევრებს და უყურებდა ჩუმად, უხმოდ, უბრალოდ ეტყოდა. აი აქ ეს მომწონს, იქ ეს მომწონს. ესე იგი ზეწოლას კი არ ახდენდა მას. აქცენტებს აკეთებდა იმაზე, რა აქცენტებს აკეთებდა უბრალოდ და ეს ძალიან დიდი სტიმული იყო გაიანესთვის და და მოგეხსენებათ ელენე ახლედიანს როგორი სახელი თქონდა და ყველა მიცოდა ამგონ თბილისში რომ ძალიან სიმართლეს გახდა და არაფერს არ აბუქებდა და ალბათ ესეც ძალიან დადებითი ადათი ხლებოდა და ეს გაიანესთვის დიდი სტიმული იყო რა საკვირველია და სწორედ გარდაცვალების წინ ელენეს უთქვავს რომ გაიანე შტონად ჰმმ. ისე გიგონე, აი რაც ქართულად ცოტა ძნელია. კი, მესმის. განე მაგარიაო, მოკლედ. განე მაგარია. ალბათონო ქეთევან, ალექსანდრე ბეშბუქმელიკოვთანაც საკონტაქტო კონტაქტი ქონდა გაიანეს, ხო, რამდენად თქვით, რომ ჩვენი სტუმენტი მეგობრები ძალიან ცდილობენ, რომ ყველგან გაატარონ ის აზრი, რომ გაიანე ხაჩატურიანი შექმნა ბაშბიუკ მელიქოვმა. აჰა. მაგრამ ეს ასე არ ყოფილა. სამწუხაროდ მათ ძალიან გვიან გაიცნეს ერთმანეთს და სულ 6 თვე ჰქონდათ. აა, სულ მხოლოდ, იმიტომ რომ სულ სხვა შთაბეჭდილება გიქნება, რომ გითხოვოთ. დიახ. მხოლოდ 6 თვე იყო მათი შემოქმედი, გრძელდებოდა მათი შემოქმედებითი ურთიერთობა. და განე ამ დროს ფაქტობრივად უკვე ჩამოყალიბებული მხატვარია, იცით? მაგრამ აი ეს ბაშბიუკ მელიქოვის ეს მისტიკური ხაზი მხატვრობაში ეს ილუზიები, იცით ალბათ ხო, გახსოვთ ეს ბაშბიუკ მელიქოვის ზოგ ნამუშევარ ნანახი მაქვს, დიახ. კი. საოცარია. ანუ რაღაცა მისტიური ხაზი ნამდვილად აქვს და რაღაცა ესეთია, საკრალური ადგილები, რაღაცა ესეთი ირაციონალური რაღაც მომენტები აშკარად არის მის ხატრობაში და ალბათ, ნუ ეს აი აქ მათ გადაკეთა ხდებოდა, მათ ისეთ იდეულად გადაკეთა. მათ საერთო
ძალიან ბევრი იპოვეს საერთო ერთმანეთში და საათობით ისხდნენ და ლაპარაკობდნენ და საუბრობდნენ მხატვრობაზე, შემოქმედებაზე, რაც ბაშვილკ მილიქოვის ქალიშვილის დიდ ეჭვიანობას ძალიან ეჭვიანობდა. ძალიან ეჭვიანობდა ბაშვილკის ქალიშვილი, იმიტომ რომ ისიც მხატვარი იყო. Да წარმოიდგინეთ, რომ მამამისი გაანეს უთმობდა ამ ხელა ამდენ დროს, მაგრამ გაანეს მასშტაბები აბსოლუტურად სხვა იყო. მართლა უზარმაზარი მასშტაბები ჰქონდა და ამ ბაშვილკის ქალიშვილის სულ სხვა სიბრტყეზე დგანან ეს მხატვრები. მიუხედავად იმისა, რომ ესეც თბილისური სკოლის მხატვრად ითვლება და არ არის ცუდი მხატვარი. რა თქმა უნდა. და ქეთევან, რა მინდოდა მეკითხა, ანუ თვითონ აი თქვა გაანეს შემოქმედებაც, ანუ ესე რომ გამოყოთ რაღაც თემები, ხო? ანუ თქვა აი ცირკის თემა, აი ეს ფანტასმაგორიის თემა საკმაოდ თითქმის გატარებული ყველა მის ნახატში. ხოთ აი რა თემე რადგან თქვენ ესე კარგად იცნობთ მის შემოქმედებას, აი რა თემებს გამოყოფთ სიტყვაზე, ან თქვა ციკლებს, ან აი თუ რამე ესეი ფიქრიათ ამ მიმართულებით. ძალიან საინტერესოა გაანე შემოქმედებაში ღამის თბილისი. აჰა. გაანე აღფრთოვანებული იყო თბილისური ეზოებით. დიახ. თბილისური ურთიერთობით, ადამიანების ურთიერთობით და ქართველი ხალხის სილამაზით. აჰა. ისე აი რადგან საუბარმა მოიტანა, აი რა მაინტერესებს, ანუ ეს თავის თავს მიიჩნევდა, მაინც თბილისელად მიიჩნევდა, მაგრამ ნუ ანუ აი თქვათ როგორ საუბრობდა თავის თავზე, თქვათ ეროვნული ნიშნის თვალსაზრისით. ცოტა ერთი კითხვა მეს დელიკატური, მაგრამ აი თუ თქვათ რაღაცას რას იძახთ ამაზე, უბრალოდ საინტერესოა. აი მე შემთხვევით არ ვახსენე წეგან ეს ებრაული თემი თბილისში. ებრაელები ძალიან ცდილობდნენ, რომ გაიანე მიეთვისებინათ, ასე თქვა, თინდა რომ დედა გაიანეს ყავდა ახნაზარიანები კი იყვნენ, მაგრამ იძახიან, რომ ესენი ზოკები იყვნენ. დიახ, ესეც მე მგონი თქვენ სტატიაშიც ეცერა, თუ არ ვიცი. დიახ. ისეც ცნობილია, რომ თითქოს ეს ზოკები იყვნენ ებრაელები. აჰა. ეს ებრაელები, ისე მაებრაელები, რასაკვირველია, იცოდნენ და ძალიან სტიმულს ახდენდნენ, რომ გაიანეს შთაუნებდნენ, რომ ის ებრაელია, რადგან დედა ებრაელია, ზოკია და ებრაელია. იგი თვითონაც ებრაელია და გაენეს ერთი პერიოდი აჩემებული ჰქონდა, რომ ის ებრაელია. აჰა. ნუ ამ სომხები გაგიშდნენ ამაზე ცხადია. გასაგებია. მესმე ცოტა ისეთი რთული მომენტია ეხლა. ეხლა და ძალიან დიდი აგიტაცია პროპაგანდა დაჭირდათ, რომ გაიანეს თავიდან ეს იდეა ამოეღოთ და სომხურ ეროვნულ ტალღაზე გადაეყანათ. გაიანეს ყავდა ნათლია, დოლიძე, ნინა დოლიძე. რომელიც გითხარით, რომ ძმა და მამა ფრონტზე იყვნენ და პატარა ბავშვი ეს ქალბატონი მუშაობდა გაიანეს დედა, რაღაც თქო უნდა ერჩინა ეს ბავშვი და სამისი თავი და მთელი დღე მუშაობდა და ამ მათი ოთახის გვერდით იყო ოთახი, სადაც ცხოვრობდა ნინა დოლიძე, გურული ქალი, რომელიც უშვილო იყო და გაიანე მან გაზარდა. აჰა. და ინტერვიუ მაქვს მე გაიანესთან, გადმოგიზავნით თუ
საინტერესო ინტერვიუა, სადაც ლაპარაკობს თავის შემოქმედებაზე და აი რა არის ეს რა უნდა რო თქვას და ასე შემდეგ. და იქ წერს, რომ აი ესე ჭრელო პეპელას მიმღეროდა ნინა და ბაფთას უზარმაზარ ბაფთას მიკეთებდა თავსეო. Da, ninas utkhovia kidets rom momashvele me mashvileo es bavshi mashvile da megavzrdio magram arapritz ris khadi akha khadia dedamisi amdeni mskhovshetsa meres ver vertsizavdat da guriashits ki tsaiqvana ik asvenebda da moklet shvilivit zrdi da karga khans gaianes da kartvelebis mimat განსაკუთრებული სითბო ქონდა. საერთოდ მართაც და ანუ ზოგადად რაც ყოველ შემთხვევაში რაც მე დავიკითხე, ანუ ძალიან ისეთი მჭიდრო კავშირი ქონდა აქაურობასთან. მე არ ვიტყვი, ანუ რა თქმა უნდა ალბათ სომხეთანაც აგულისთანაც ქონდა ესეთი მჭიდრო კავშირი, მაგრამ აი თითქოს აქაურობა უფრო გათავისებული იყო და შემდეგ უკვე სხვა რაღაცებმა მოიტანეს მისი თქვა ეს ფაქტი, რომ ახლა სომხური კულტურის ნაწილი არის, რა თქმა უნდა. ესე იგი იშხნელები საოცრად თვითონ ხო ძალიან კარგად მღეროდა და იშხნელების სიმღერა ხო მისთვის საოცარი იყო და ჩართული ქონდა და ისმენდა და საქართველოსური ქალაქური სიმღერები ძალიან მოწონდა და სიამოვნებით ისმენდა და ესე იგი და ვაჟაფშაველა ეცეთ დამსოვდა და მაკითხებდა ვაჟაფშაველას აჰა და ქართული იცოდა ქართული სომხურზე უკეთესად იცოდა ქართული აჰა და ეხლა ვაჟაფშაველა მაინც იოლი გასაგები არ არის მაგრამ ის ინტუიციით გრძნობდა იცით რომ უკითხავ ინტუიციით გრძნობდა აი ამ სიღრმეს და აი ამ მშვენიერებას ზოგადად ქართული პოეზია და როგორ გითხრათ ერთი სიტყვით ეს არისო იცით ვიწრო ეროვნულ ჩარჩოებში თავისუფალი იყო ამ ყველაფერზე მაღლა იყო მაგრამ რა არის აი საზოგადოება იყო რაღაცა ისეთი სამწუხაროდ როგორ ხდება ხოლმე ხო იცით რაღაცა კვა გადაუტრიალესო რომ იტყვი ამას გამოთქვა რო არის რაღაცა თანდათან გაცილებით საინტერესო იყო გაიანე როდესაც აი ეს თავისუფალი იყო ლაღი იყო მისთვის არ ქონდა მნიშვნელობა ის ებრაელია სომეხია ქართველია ყველასთან ერთად ყველას აფასებდა ყველას ის ვიდრე როცა თქვათ ვიწრო ვიღაცებმა აი ეს და ეს მოხდა მაშინ, როდესაც ბინა მისცეს ალაბარში გადავიდა და აი იქ აღმოჩნდა ისეთ წრეში, რომ ნუ არეკადრებდა გაიანეს ახლა ასეთ ადამიანებთან ურთიერთობა და ეს მისი ინტერესები გაცილებით უფრო ფართე იყო ვიდრე იმ წრის ინტერესები, სადაც ის მაშინ ტრიალებდა, მაგრამ ნუ ეს ცხოვრებაა და რა სულად. ხო, რა არის კიდე თქვენთვის საინტერესო? ქალბატონ ქეთევან, რომ დაუბრუნდეთ მანამდე, რასაც საუბრობთ. გაიანე რას ყვებოდა? მუშტაიტი იყო მისი ფანტაზიის უშრეტი წყარო. აჰა. მუშტაი. აი ეს ბაღი, რომელიც თქვენ იცით, ახლა დაჩაჩანაკებული, მაგრამ დაგავებული ნამდვილად. მაგრამ მე ბავშვობაში მახსოვს, როგორი სვანაერი იყო, დედაჩემს დაუყავდი ხოლმე. აი მართლა ბუნდოვნად მახსოვს, იმიტომ რომ ძალიან განსხვავებულია იმისგან, ახლა რაც შემორჩა, მაგრამ აი სარკეების ოთახი, ხო, რომელიც განესწრეს ასევე მნიშვნელოვანი იყო. აი ამ შემთხვევაში მე მახსოვს ეს კარგად, აი ძალიან განსხვავებული ადგილი იყო და მაშინ თბილისში მოგეხსენებათ ჩვენ ბავშვობაში 40 წლის წინ თითქმის სხვა თქვენ ჩემზე უმცროსი ხარ და ბევრად და ისე არ გებახსოვრებათ ომის შემდეგ
ხალხს რა ჭირდებოდა, ეჭით გამარჯვებული ხალხი, მაგრამ დაღლილი ამ ემოციებით. გადაღლილი, ვიბერმა დაკარგა ახლობელი, ოჯახი არ იყო, რომ ვიღაცას ან დაჭრილი არ ყოლოდა, ან დაკარგული, ან ომიდან დაბრუნებული და რა ვიცი, რაღაცა ფსიქოლოგიური პრობლემებით და ხალხს ჭირდებოდა გართობა მოწყურდა, იცით, რომ აი ეს დაევიწყებინათ და რაღაცა ახალი ცხოვრება დაეწყოთ. და აი ეს პარკები მაშინ ძალიან დიდ როლს ასრულებდა, ძალიან მნიშვნელოვანი იყო საზოგადოების ცხოვრებაში. და მუშტაიტი იყო გამორჩეული. გამორჩეული იყო იმით, რომ ჯერ ერთი იქ თქვენ გახსოვთ ფიროსმანის დროს რესტორანი იყო, ცნობილი რესტორანი იყო და ფოტოებიც არის და მერე იქ იყო არაჩვეულებრივი კარუსელი, აი ცხენები და აი თქვენ სურათებში ნახავთ იქ ცხენები, კარუსელი ცხენებით. მე იყო იქ გახსნე, გაიხსნა მატარებელი, საბავშვო მატარებელი, რომელიც რაღაცა 1 კილომეტრით დადიოდა და ბავშვებს ახარებდა. და რაც მთავარი იყო, უკრავდა ორკესტრი. აჰა. და ხალხი ცეკვავდა. იქვე იყო პარაშუტის რაღაცა დანადგარი იყო, უზარმაზარი, რომელზეც ადიოდნენ და პარაშუტით ხტებოდნენ იქიდან. და წარმოიდგინეთ, ახლა ეს ყველაფერი, აი ეს ტი წარმოსახვის მქონე ადამიანისთვის, როგორიც გაიანე იყო, რა იქნებოდა რა, ეს შთამბეჭდავი პიროვნება იყო და ეს ყველაფერი ისე აისახა, იცით, მის სულსა და გულში, რომ იტყვიან, რომ მთელი ცხოვრება გაყვა. და მისი საეტაპო ნამუშევარი არის მუშტაიდ შორახკური. მუშტაიდი მკვრის რეალი. ჩემ წიგსაც ასე დავახსნა. მე მგონი მე ეს არ მაქვს ამ პრეზენტაციაში. აა ამ სერიაში არა გაქვს თქვენ. მე მაქვს თალკე ამონაბეჭდი ეს და აუცილებლად მოგცემთ იმას. იმიტომ რომ აი ეს ძალიან მნიშვნელოვანია. მოკლედ საეტაპო ის არის ნამუშევარია და იქ ამ სურათს გრძელი დიდი სურათია, სხვა შორის და ფორმატს ვიცი, რომ პატივცემდა, ცოტა მოგზა სურათებს. თუ რაღაც ესეც წავიკითხე, რომ აი ეს თვითონ ფორმატი და იძახე, რომ მხოლოდ ვერონეზე შეძლო ამის თქვა კარგად გამოყენება და მისთვის მიმზიდველი იყოს ცოტა მოგზნა ხატები ვენეციური სკოლიდან. ეს პანდემია მეტყვით, რომ დაიწყო მუშაობა, ხო? ახლა გრძნობს, რომ აი ეს მთელი სათქმელი რაც აქვს არ ეტევა. ნუ დაახლოებით ეს იქნებოდა მეტრი, მეტნახევარი ასე სიგრძეში. და რაღაცა ბობოქრობდა და უთხარი, გაიანე, მოდი გადააკერე მეთქი ამას და გააგრძელი, იმიტომ რომ ხედავ, რომ შენ ეს არ გაკმაყოფილებს ეს სიგრძე და დამიჯერა სხვათაშორის და გადააკერა და გააკეთა დიდი მასშტაბის ეს გრძელი სურათია, საკმაოდ დიდი და საოცარი სურათია და იქ არის კაროლ მუშტაიდა. მუშტაიდის მეფე. და აი ეს მუშტაიდის მეფე გაყვება მთელ მის შემოქმედებას. აქ ალბათ ქეთევან ცოტა რა მითხარეთ სახელწოდებებზე, მისი ნახატების, იმიტომ რომ რაღაც ძალიან პოეტური და ძალიან ისეთია, მხატვრული, ხო? აი ესე რომ ვთქვა. გაიანე არაჩვეულებრივად წერდა. კი, არაჩვეულებრივად წერდა. გაიანეს ჰქონდა დიენცეფალური სინდრომი, ქვია დაავადებას. ბავშვობაში ის გადმოვარდნილა საქანელადან. თავი დაურტყავს და აი მას შემდეგ მას ჰქონდა თავბრუსხვევები. ანუ ეს მთელი ცხოვრება თქვა ემაზე იმოქმედებას. დიახ, მთელი ცხოვრება ის ნერვპათოლოგთან კურნალობდა. ჯერ ფიქრობდე, რომ ფსიქიური აშლილობა იყო. იცით რა, თავბრუ რო ეხვეოდა, მე
Persevered Gepoda, tell it rebits or rebis can Molubashida as the thanks del Gepoda, Arga has vermicht and Raiko. Nobulus Dadginda is diagnosida, Kurnalop Dada, Drotagan Molubashi, Titkos Gauara, Magram's Hadava, the book, my chinatar. A rat of Varsen is it IS Miss Namusha Repshit. Dagger debodit. So Ragazet Rebrunova, it's it. Yeah, games. I speak rabbit. Titkos sequaven, I said, Areshit sequaven. Areshit sequavenda. As I see Kidanatalis, ro as Taubrus Hover or Konda, Taubrus Hover. Masu, I as head out, I am dross is head out, I am pigureps. I am mudrav pigureps. I am not, not if it's chance. They have no special. I have a head there. I assay. Kid of Russia is never. Some of the bebsent could die, but somebody never got out of it. Arachol the Brivinat Erebiconda, Arachol the Brivinat Erebida. It's it I is it even Nigeri, Eralia Rugots Mhatwari. The I rari missim Hatro by Tit Berits airs, Bevik it hulops, rari, esra, rash, rashileba woods odot, Mishamuk medibas, Rogor Gamsas, Rodho. No, Bolus Titkos, Questrot, Questro, Esari Maguri, Rialoba. I am a metaphor. Ასეთ სიმბოლოებს თითქოს სიმბოლოებს ქმნიდა ინდური ფილოსოფიის თითქოს ქართაშორის ეს პერიოდი გადაწყვეტული და აი ეს პილოები სპილოების ასეთი ძიმე მის არ ვეცი აქ არის თუ არა ეს ძიმე ძიმეთ გადაადგილება და აი ეს ეს გარემო რომელსაც ის ქმნიდა, უქმნიდა თავის პერსონაჟებს. ეს ძალიან საინტერესო იყო. ყოველთვის ამბობდა, რომ ფონია ძალიან მნიშვნელოვანი. ეგ გააჩნია როგორ ფონს გააკეთებ, გააჩნია როგორი ფონი იქნება. Albatona Ketevan, დამინდოდა კიდე მეკითხა. Იაპონიის ხელოვნებასთან აშკარა ძალიან ახლოს, ანუ აინტერესებდა და როგორც ანუ ჩანსეს მის ნამუშევრებში, ანუ კითხულობდა ამ თემაზე, თქვა, აღმოსავლეთის ხელოვნებაზე, ანუ ეს მისთვის მნიშვნელოვანი იყო თუ რაღაცა ეტაპობრივი იყო და თქვა გამოიარა ეს. მე მიფიქრია ამაზე, რომ ეს კითხულობდა, მაგრამ ხაიდეს არ კითხულობდა, რომ მისტიკა აინტერესებდა მისტიკა, მაგრამ თვითონ მაშინ დენი იყო ჩადებული რომ იმას არ წაკითხვა და ამის შესწავლა საგანგებოდა, ის არ ჭირდებოდა, იცით? ადამიანი რომ მიდიოდა მასთან, ის უკვე ხედავდა ვინ იყო, იცით? Რა ვიცი, ხო შეიძლება არ დაიჯეროს ვინმე, მაგრამ აი შეეძლო ადამიანის ესე გაეშიშვლებინა, ის სულიერად მისი სული აბსოლუტურად დაენახა და ზოგჯერ ამბობდა, რომ აი ზოგჯერ მეშინიაო, ვიცით, რომ ისეთი ვიღაცა მოვა, რომ არ გავაგდო. ხედავდა. ხედავდა. ხედვა ქონდა.
ხედვა ქონდა. როგორც ჩანს, ანუ ადამიანებთანაც ურთიერთობას ძალიან ის არჩევდა ვისთან ურთიერთობდა და ყოველას არუშობდა თავისთან. ხო ეს თქვა რა? ყოველას არუშობდა თავისთან, ყოველას არუშობდა თავისთან, ასაკვირველია არჩევდა ადამიანებს. მაგრამ სამწუხარო ბოლომდე ვერ შეარჩია და რაღაცა მოუვიდა, შეცდომა მოუვიდა. მაგრამ უკვე მძიმე ავადმყოფი იყო და ამან შეუშალა ხელი, უკვე აღარ ძალები ჰქონდა გამოცლილი და გამოცლილი და რთული ცხოვრებაც ჰქონდა მთელი ეს ანუ ძალიან ძალიან რთული ცხოვრება ჰქონდა არსებობისთვის ბრძოლა მეტად ამ პერიოდში საბჭოთა კავშირში და თქვა და გადაწყობის პერიოდში საბჭოთა კავშირში კიდე. ქალბატონ ქეთევან, ასევე ძალიან მჭიდრო ურთიერთობა ჰქონდა სერგო ფარაჯანოვთან. ხო რამდენადაც ვიცი, ამაზეც ცოტა ხანი. ეს ძალიან საინტერესო თემაა, სერგო ფარაჯანოვი და გაანე ხაჭატურიანი. შეკოთაშორის ასეთი იდეა მაქვს და თუ ხელოვნებაცოდნეები მხარში დამიდგებით და ნუ რა ვიცი ახლა საზოგადოება აი ბაქოს ქუჩაზე სადაც განაცხოვრობდა ეს ყარაჩოლებრივი ადგილია და ტურიზმისთვისაც მშვენიერია იქ ისეთი იდეა მაქვს რომ გავაკეთოთ ერთად გაენეს და ფარაჯანოვის სახლ-მუზეუმი ყარაჩოლებრივი იდეა ამდულად საჭიროებს საქართველოსში და იყოს მათი მუზეუმი როგორ შეიძლება თქვა ეს პერიოდი რომელიც ეს სამჭიდრო ცხოვრეს თბილისს ანუ თბილისს მათ დიდი როლი ითამაშა ორივე ცხოვრებაში და როგორ უნდა არსებობდეს აქციასავით უნდა გაკეთდეს მოხდეს იცი გაკეთდეს რომ ეს თანხა შეგროვდეს ის სახლი განთავისუფლდეს გამო მოსახლეობა გამოვიყვანოთ იქიდან არ არიან ბევრი და იქ გაკეთდეს ორივეს მუზეუმი იმიტომ რომ სერგო სადაც ცხოვრობდა მესხის ქუჩა იყო მე მგონი აი იქ ის სახლი სადაც სერგო ცხოვრდა სერგოს გარდაცვალების შემდეგ გაიყიდა და აბსოლუტურად გადაკეთდა იქ სერგო სული საერთოდ აღარ ტრიალებს იცით ის აივანი ის აუზი ეზოში გაიანეს და სერგოს ურთიერთობა ეს ძალიან სტიფცელი და საინტერესო თემა ერთმანეთი გაიცნეს ელენე ახლედიანთან ხო ელენე ახლედიანთან გაიცნეს ერთმანეთი ელენემ გააცნო გაიანე სერგოს შეუთვალა რომ აი ეს უნდა მოვიდეს და მოიტანეს შენი ნამუშევრები უნდა ვარჩვენო სერგო ფარაჯანოს. სერგო ფარაჯანოვი ამ დროს იღებდა ბროწეულის ფერს. და თუ არ ვცდები ცხოვრობდა ივერიაში, მაშინ ინგლისში სადაც ბოლოს მყოფებოდა იქ მისი დის მას დასკონა დაკავებული და მას ბინა არ ქონდა თუ ასე ვთქვი ივერიაში ცხოვრობდა და ხო კი ივერიაში იყო და გაერემ რასაკვირველია წაიღო ეს თავისი ნამუშევრები შეკრება და მიიტანა ელენესთან და ელენემ გააკეთა ექსპოზიცია არაჩოლებრივი გემოვნება ქონდა ელენეს და თვალი და უცბად დაირეკა ზარი შემოვიდა სერგო და ხოჭი როხროხა ტიპი იყო ისეთი ხმაურიანი და თან შემოყვა თავისი ჯგუფი გადამღები ჯგუფი და სოფიკოც იყო იქ და მოკლედ და ერთი ზრიამული ატყდა ერთი ამბავი და უცებ სერგო გაჩერდა ეს გენიოსი ვინ არისო თქვა ეს ვისი ნამუშევრებიაო და ამ დროს გაიანეზის კუთხეში მიყუშული და ასე შეშინებული და აღარაცხვიან და ეს ვინ არისო მხატვარიო ელენას ხოლმე ელენემ გააცნო და განემ ჩამოართვა ხელი განემ ძალიან ღონიერი იყო ფიზიკურად ძლიერი იყო და ისე გამოსერგო მაშინვე შენიშნა რა ძლიერი ის აქვსო მაჯა აქვსო და ყველა აიძულა რომ გაენესთვის ჩამოერთვიათ ხელი რომ აი ენახათ რა ძლიერი მაჯა გაენეს და უთხრა რომ მე აუცილებლად ამ სურათებს წავიდებ და ერევანში გამოვფენო და მართლაც წაიღო შეკრება სულ მალე და ჩაიტანა ერევანში და იქ გამოფინა
კაფე იყო ახალი გახსნილი, ვიწერო ასე ერქვა კაფეს და იქ გამოფინა, მაგრამ არავითარი ყურადღება არ დაიმსახურა მაშინ ჯერ ხელოვნების მუზეუმი არ იყო, ში არ იყო მისი ნამუშევრები, არავინ არ მიაქცია ყურადღება. სერგომ შეკრება ნამუშევრები, რამდენიმე დღე იყო სულ გამოფენილი, ჩამოიტანა და გაიანეს უთხრა: გაიანე, შენ ვერ გაგიგეს, მაგრამ არ გაჩერდე, იმუშავე, შენ დიდი მხატვარი ხარ. და შემდეგ გაგრძელდა მათი მეგობრობა. Ну, робоко хсенებეთ რა თავისებური და საინტერესო პიროვნება იყო სერგო ფარაჯანოვი და სოფლიოს რომელი ქვეყნიდან არ ჩამოდიოდნენ მასთან, რომ სერგოს შეხვედროდნენ და ენახად გაეცნოთ და ვინც კი მიდიოდა სერგოსთან, სერგო აგზავნიდა გაიანესთან. Да, а ესე იგი ამ ორი პიროვნებით ახტოვანებას ვერ ფარავდნენ ეს ჩვენი ქალაქის დედაქალაქის სტუმრები. ქალაქისა, რომელიც გაიანეს ძალიან უყვარდა და ვინ არ შესთავაზა, სად არ შესთავაზეს გადასვლა საცხოვრებლად, თუ ერევანში თავისთავად, რო არაჩვეულებრივ პირობებში შეგიქმნითო, მაგრამ უარი თქვა, ლენინგრადში შესთავაზეს, უცხოეთში შესთავაზეს, მაგრამ გაიანე თქვა, რომ მე თბილისში დავიბადე და ისე მიყვარს ეს ქალაქი, რომ აქ უნდა ამბობდა, იახ, ამბობდა, რომ მე მიყვარს ისე მტკვარი, რომ შეიძლება ერთ დღეს გადავხდე, თავი მოვიკლა, ამ მტკვარს შეუერთდე და გავყვე მის ტალღებს. აი ასე იყო ჩვენი გაიანე. ქეთევან, ძალიან დიდი მადლობა არაჩვეულებრივი მონაყოლისთვის, რა ვიცი, ძალიან ვიმედოვნებ, რომ თქვა, წიგნიც გამოვა და ეს მუზეუმიც შედგება, იმიტომ რომ